თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. წელს ისევე როგორც გასულ წლებში, თითქმის ყველა ტელევიზიამ უზარმაზარი საეთერო დრო დაუთმო მიხეილ ცაგარელს. ამ 90-იანი წლების აფერის, რომელმაც უდიდესი ფული აკეთა მდიდარი ადამიანების ხარჯზე. მაგრამ შენ რა გიხარია ერთი ჩადგმალობიო რომ არ გაქვს სახში, რა ვარსკვლავები აგიწყდა და რა წლის რუკას უკვეთავ 500 ლარად, როცა ხელფასი გაქვს 400 ლარი. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. რა უნდა ყოფილიყო 2021 წელს ჩემი პირველი რადიო ბლოგი თუ არა ეს? მეგობრებო, მგონი 2020-ში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ საბოლოოდ და ნათლად დაგვანახა თუ რაოდენ სისულელია მთელი ეს ასტროლოგიური სიგიჟეები. რომ წელს ვერძები ბევრს იმოგზაურობენ, რომ კურვები დიდ ფულს იშოვიან, გაფიცებთ ყველაფერს, ვინც ეს რუკა შეადგინეთ და არის რამდენიმე ჩემი მეგობარი, ვინც შეუდგინა, მათ შორის ვერძი. ბევრი იმოგზაურა? ბევრი ფული იშოვა? რო არ იმოგზაურა ზუსტად ვიცი. წესით ყველა უნდა დავწმუნდეთ საბოლოოდ, რომ მთელი ეს ასტროლოგია, ზოდიაქო და პირადი რუკები არის სისულელე და სიბრიყვე და ანტიმეცნიერული ბოდვა სხვათა შორის. ამ წელს ვისურვებდი, რომ მასმედიას ნაკლები დრო დაეთმოს მიხეილ ცაგარელისათვის და სხვა ასტრო თუ ეზოთერიკული შამანებისათვის. მეტი გვესაუბროს მეცნიერებასა და ფაქტებზე ტელევიზიამ, ნამდვილად ჯობს. იქნებ ეს მოუშიშებელი ჭირი ერთხელ და საბოლოოდ მოვიშოროთ. სრული სერიოზულობით ვისურვებდი ამას. ცაგარელს ვინც უთმობს ეთერს, ის მედია არის განსაკუთრებულად მავნებელი. ტიპი სერიოზულად გამოდიოდა 5G ანტენების წინააღმდეგ და ერთ-ერთი იმეორებდა კრემლის ნარატივს. სხვათა შორის ცაგარელის ბევრი გამოსვლა მინახავს პრორუსული. ამ ბოლო დროს გამოიკვეთა ადამიანთა საინტერესო კატეგორია. ვინც ამ ზოდიაქოს ვერ ელევა, მოსწონს და ამავდროულად ხვდება, რომ მართლა ანტიმეცნიერული და სისულელია, მაგრამ უბრალოდ ვერთობი, კაცო. არა მეგობრებო, შეუძლებელია ნორმალური და საღად მოაზროვნე ადამიანი ამით ერთობოდეს. კი ბატონო, გაერთე, მაგრამ მთელი წელი ეს გართობა თან ფულს იხდიდე, ეს ცოტა სხვა რაღაცაა. მე აბსოლუტურად მესმის, კარგ რაღაცებს უწერენ ხოლმე და ექსიამონებთ ადამიანებს. მიზანდასახული, კეთილი, ლამაზი და სამართლიანი ხარო ჩაუწერენ და რაკნა სახლ ამის გაგებად უჭირდება ადამიანს. მეც მსიამოვნებს, ცოტა მაკებენ, მაგრამ ამაში ფულის გადახდა ასეთი თავის მოწმობა? მე არასოდეს ყოფილვარ ასტროლოგთან, არც კითხავთან, არც პირადი რუკა მაქვს და რომელ ქვეყანაში ვისთან ვიცხოვრებდი წარმოდგენა არ მაქვს. ვერ ცაგარელის ტერმინებში ველკვევი და წელს ვაპირებდი ჩაჯდომას, მაგრამ გადავიფიქრე, წელს წონაში უნდა დავიკლო, ცოტა ფული უნდა ვიშოო, ან ბევრი, თქვენი არ ვიცი. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.